ისე ცუდი დიას გაჩვდი მგონი მხოლოდ ერთი ხამით ნუ დათვლის ახლამდე მანძილს ბოლოს ისე არქნა როგორც უმრავლესობას ჯობია კაცი სტერეოტიპებს და ხვალე შეადარი აქ მოსვლის ჯანსი მე უმღერი იმასე რომ ნაგავშია მთელიერი მისმეს მეზობელი და ალბათ პრემიერი ისევ შენთვის არ არსებობს ბარიერი 29 ოქტომბერი მოდი ბარში მილიტერი ახალი თაობა მე ყველა სველი ერთმანეთ ჩაკეთეთ ეს ხელი თუ კიდე შეცვალე რაიმე ფერი ხვალე სველი მრავალი წელი შემიბადება 90 ჩვენი დაიბადება ის ემოციანები შტატები გაიხვიცე იყვი რეგეჭინოს ტრანსპარანტები მე შეგვერდი დავდგები ოხონდა სამე ხენი მერე რა რო შენ გაგნახე სხვა სარა ახდენი შეხედე ნაკავს კეთავს ორი ხისა ვსორდენი ესაა გაჭირვება ესაა ქვეყანა შენი დამეხმარე თუ იქნები ძალად კოსმოპოლიტენი და დამიხსენი ნაკლედ გინდა ესეთი ერობა გაპარსული ტაკებით რომ გითელა მეცნეობა დრო რასგავს ის თავს კარგავს ამიტომაც ეს გავსება ცხოვრება პატარა ნაგავს მე ამ ცხოვრებაში მეფრი რამე დამიკარგავს ვიკურების სარკაში და ის ვიღაც მიარგავს და დაკავს როია ის ნოტები სიგარეტის ნარჩენები ცარიელი ბოთლები ოქროს ფერი შემოდგომის დაცვენილი ფოთლები და ის მეტი რომ შემიდოს მე ნაკეთები სოთვები მოხუტები არ ვიცი მე რემესად მოხვდები ჩემი სული სარკია და ჩემი ლექსის პროფები უფრო ხშირად აკებით და იშვიათად მოგები უფრო ცხოვრობასე და რატო მიტოტა ცხოვრობა ლამაზი მქონოდა მიტოტა პატარა ოჯახი მქონოდა პატარა ოთახი მიტოტა მქონოდა რომ მეთქონოდა მიტოტა გამეკო მერე რა მელოდა ხოლოდ სხვანა სიყვარასი მჯეროდა ფუთები წამები ბალები წამები უხეშხელები დრომეფერებოდა აკატეთ შევეცი მე ყველასაც კოკოსი ამ ბიჭია და რატო იმიტო პარასია ხერთმა იმიტო შექმნა კაცი და კრალი ხომ ხუთები ანუ შვილები უნდა გააჩინო და კაცი რო კაცთა დაწვება შვილს რო გორღა გააჩენ კი ბიოლოგიურად შეიძლება მაგრამ მაგათე და შევეცი დედა რომელია და მამა რომელია ხომ გაიგო შვილმა ჩამოგიყალიბე საზრი კარგი მაგათე და შევეცი ყველასაც მაგათე და შევეცი ყველასაც მაგათე და შევეცი ლაპარაკობენ ამას პირჩი არ ამბობენ პირველობაზე დაობენ დაობენ ისევე ობას ბიდებით ბაირამობენ კიდევ დამარცხდა ჰეროდე და მკვდარს ნუსმენ ერო დღე მოკითხანის პირაცია აქომერტობა ჩემია საბისტატება გილიარა მე მეც მაგაცობა მშვევია ჩუმატკარებს რომ გვიხებენ ვირთხები რომ შემოდია კატაპარკატა ვიქნები თუ ძახლების თარაშია საკარბის გამურბი ყოველთვის დაგვები მალე კუნებია ბნელიდან გამოვარნათებეს ბავშობიდან მშვევია ჩემი ცხოვრება რა თქმა მე თუ პატივი არ კაცი წვეცი ციტყოლა კითხვაზე სორი პასუხი გაკეცი ვიწმებიდებზე მახსენა ჩუმად პარულად ფეხებში ხომიც ჩემი აზრები ფეხებში ყოფა შემეცი პროექტი ნიჭიერია აქენ გამოდის თუნიჯო ფერნა გეგონა ტიპოპია ყველას უნდა ბურიგო ვიცინო თეთრიკ ბილების და სხიმილიკი ბუჭია გიომა როგორ ციტყო და მომგვარებელი ბუჭია გეუბნები რო არ გინახავს ასეთი თუ კიდა გადაქეკე ყველას საიტი და გაზეთი ნუ შეგაშინებს ფასები ან ძველი ბოტა ასები ან და კიდევ რამსები მოკლედ ესენი უასები ასეთი და ფასებით და ასეთი ერთგულებით მოგესალმებით ოჯახი ეს სიმართლეა სახსები თუ კი ძალა არ არის სახელებია თავსები და მენდე დაგევასება და ყველანი მოფასები ეს მელომანი მასები თუ წესვე და ირასებია გველი ან დარბაზები და მოხოდე სვიასები სულ რამდენიმე საათი თუ ღამე შეტენ გაათე დააგდე ყველა მისაზი და შენი ცეცხლი დაანთე დააგვე გეთხვი ეს არის სიამოვნება და ნუ გადადებ ხვალე მენდე არ Maturi sweet wars, we the bombing gas, we the sandwich, we the control of house, the game of the next of music, cabana shiri sui khudi soprios ukhritsal, Maturi sweet wars, we the bombing gas, we the sandwich, we the control of house, the game of the next of music, cabana shiri sui khudi soprios ukhritsal ა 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
სიხარი ბია შენიფონი და მაინკავ ტელეფონი და ნისი ცაიფონი აი ეს ადონე გიხატავ და მე ვარ მონე იყვები და ციცე რომ პოლიტიკოსო არ ვარ მონა აი ეს ადონე რომ ჩეს ქვეყანაში სიმართლის და რეპის გარდა ყველაფერი ყველამტერი ყველამტერი გაპიარდა ხუში მეორადი გეცვა ახლა უკვე გმოსავს პრაღა გიყურებ და მხედავ მათა მოგე მათა მათა კონია დღეს თავაზიანია დღესაც ცოტა პიანია დღესაც უმალიანია მე ამ ცხოვრებაში ბევრი რამე მინანია მაგრამ ის არა რომ ჩემი კლუბი დღესაც მილანია შუადიცემ პიტია მე გადრეცილიანიდან მოდი ვარ ძველის გოლიდან უთან მეკაველიდან უსამართლობას ვერ ვიტან და ველიდან ხოთხეიდან ომს და გამოხვიზებას მე ყველა ქართველიდან როგორ უნდა გადაგედო სუსტ კარგად არმიზე მოხაწოდე გონება და მირი კითხავს დაგისე არაფერი აიღო თუ არ დაიმსახურე რამდენმა ვერ გაუძღოთ კარის მოიჯახუნეს როგორ უნდა გადაგედო სუსტ კარგად არმიგდე მოხაწოდე გონება და მირი კითხავს დაგისე არაფერი აიღო თუ არ დაიმსახურე რამდენმა ვერ გაუძღოთ კარის მოიჯახუნეს ესა საქმე ჩემს კრიტიკას ეხება გავხდეთ პროფესორებს პედაგოგებს ინსტიტუტებს აიცვის მიმეორებს რომ დავაკეთო ის რასაც ვაკეთებ ნესტორე საქმე საქმეს ყველაფერს მანახებს ყუილებს ვიდრე ჭორებს ვიგებ ჭორებს ხვები რომ შევწი ხვები შევწი ხვება ჩემს იმობ შევწნებ უფს წელი სცენარი წამებს შევწი შევწლი ამ სიტყვის კი არ წამს არამედ ვიცი თუმცა ჩემს ეგლი ვერაბინი კაბებს მე ველოდებოდი საჭირო მომეს დიდი ხანი დადგა მე ვერიდებოდი კრიტიკას მაგრამ ეს მომენტი თავისი დადგა საქმე უსაქმრობის დაცვა და არის საჭირო სცენების დაცვა აგარ მომეთ სინის დაცვიხედე რაკნა მე რატკვა მათკა ველი მხოლოდ და მხოლოდ კრიტიკას გესლიავს რადგან აქამდემის გადამეღობა კულში ყველას გესლიავს ეხლა მაქვს ეს ტრეკი ჩემი თუ ჩემს წინააღმდეგ მოდი ხან შეესტები დამიდექს ვერბი მაო დაჩი პეცარიელი მე ვიმქმე იმპრესარიოს გესმის ბოს არ მეკონა თუ ნახავდი აქ ბევრი ოქროს დახამდა ლექსია ჩემი სახადი და დისია ეს ახონი აქ ბევრი ზგაბი სახლამდე და ნატრობს მალე დახამდეს რომ დახამდე სასტორ ნახავდი ხოლო მე კი გუტიტესი ტალანტი და ზეციური არსება და დივარუმის სამათო დაათით მეტი საათი ალბათის დაათო დაათო სონდი მათათო და მშვენიერ ქაობათოს ეკნება მის სამართლი ვეთელი და ლორჯი ფერები გავხსენე პალიტრა ფერთა გამა ციტელი შავთეთრი ფერები როგორ სამდება როგორ ცალერსი ეს არის ჩემი ნახატი ტერენტი გრანელი ვეთელი და ლორჯი ფერები გავხსენე პალიტრა ფერთა გამა ციტელი შავთეთრი ფერები როგორ სამდება როგორ ცალერსი ეს არის ჩემი ნახატი ტერენტი გრანელი ცოტასტაკის თაველა მეტატებებერო და თეკომ რაღაც ტოპებში პოეტმა შეიფერო ბუჯი აიღოს ნება დაგვიხატოს მე მახსოვს რასაც ვაკეთებ და არ ვივიწყებ მახსოვს ხებს შორის გავარ ფოტოსვენა იწყება ფიქსად დავიწყება ხეს კი წარიშერდება სულ თქვა როგორც აერი ბალახს როგორც მიწა მსახიობ სემის მტვერი მე ყურა ხება მინდა ისრებლიანი თვალები საქმოს რომ დავუნამე ეს ციწვიმი წვეთები არა რაც მე შემიყვარე როცა ფეხზე ვიდე კიმე უფრო შემიბრალე ვიცი რა ფასადგა კიდეს მაგრამ არ აღიარე სამიერად დახე სიკვდილმა სამი მიყვანა საკისი და მაკენა და კიშა მახიარა როცა თვითონ ხვდა დაში წამაჭრიალა ეს არის ჩემი წასული გიტყოფილა გინდარა მე ხომ ახლიდან დავიწყე უფრო ზევით ავედი სადაც ათობი არის დინარების თეთრის თოვლი სადაც გვიადლება და მოყინება თერკი რომ გესმოდეს ალაზნის გაურკვეველი შტოფი კაცრომ გაბანაწყენე თო არ უხდით ბოდიშ გოლი ჯვარი წაყვარდა და უარეს ხმობდი მე კეთო ყველაფერი ხარს ისე ქაოსია პროსტა ფორდი შეიცვალა შკოდა არა ერთი მაგალითი ამის და დაიკიდე იმუშავე ერო ტრაქში პერო დაიკიდე მესამე მხარე ვარ მიამ ჟანგიანი მომენტი საომეტა დღეს მე დაიღუპეს პოეტი ოღონდაც მისი სონეტი გაფრინდეს როგორც გავეტა რომ მოიყვანოს გოზეთ როზე ბრო მარიონეტა რო სიხარიბე ცხოვრება შემაჩვია მიყვარ შემიოცნება ისტორია და რას ქვია შეთუ პიტრება კანავისაშიო გაიხედე გარშემო ხალხი აღნა გავშია დრო სიხარიბე ცხოვრება შემაჩვია მიყვარ შემიოცნება ისტორია და რას ქვია შეთუ პიტრება კანავისაშიო გაიხედე გარშემო ხალხი აღნა გავშია პარლამენტი საწარმოდიქცა მანდატი ვიცავს სიკატავზე ბულვარდა გასუსურსაც და გამორიცხო ჩამოწერას როულად რაბოსტი დღეს რა მოუვათ წარმოდგენას მიჭირს რომ აჭედებ ფიცას მე ვიცავს კანონი რომ მომასაც ლუნგა ოპა ხალხის შეგვაგუა რომ წინა აღდეგო პარხის დაფრუსის ნახლის ხავსა შიშ სახლის კაკრა შეგძნება სახლის აკავს შიშის გადახლის და აი კიდევ ერთი არჩევნებით მოგვადგა კარსა ეჭვი მაქს რომ არც ეხლა არა ვიჭე მაჰათმა განს ნაცნობ გვას ნასოპატიის ნომერს განს ხაზა ოღონ ვერ ვასნობიერებ დღის ფასად მას ფასად არ მოადგეს რეკლამა პოლიტიკური მიზნებით ვისაც გული აქვს იმის მოტივით მიზნებით ვერ ვისდები ჩვენ ყოველთვის მიზნებით ვისაც ის სულ დაბაჭოს ქვეყანაში დაყვეს ჩადიანი ტურისტები ხელს მის სიკიტია კაკაც და ბული
და სანამცოცხალი მარის ამ ავტექი და გამიშნე თუ როგორ ცეთავს ეთემ თავრობა და ბაკიშე მომსმინე სახლში რომ ცხოვრობ ქვეყანაში სადაც გამარჯვების დიქტატორს უმცა და ვერ დიქტატორს სახლში პეროგას მწერალს ეძახიან დიქტატორს ამის ამბროს უჩა კარგი და არ უნდა იკადროს ამოიღოს ხმა რომ ხალხი ნიკადროს ცველია თანაფაშია რომ აქ არავის ხურია და არცივა და არშია პრობლემა ადგილში კი არა სახლშია ყველა ბუთოს დახევენ და ჩემს სიტყვას ვერ წაშლიან მე მიგაცნება თვა იმართა ზუსტად იმ ხალხთა ისა თუმა ყველაფერი და წარეული მიაქვა მოიცადე არა მე ხომ არ ხომ თავი იმართო მაგრამ აბარა აბნათმაო ასეთია სიმართლე ჩვენ მივედით იქამდე რომ ხომ და კონჩი ხამდე და სამოთხედე სხვას კი არა ჩვენ თავსაც ვეღარ მივატრებ მე ჩემი გიყარი და შენ თუ გინდა იცადე და ჯეროდეს რომ ხვალენ ზეც კი უკეთეს და დიდადე უკიდია ქაღალს და ფულის უნიმცემ პოლიტიკა მემძვის და დამიჯერე გემძვის შეკეთავენ ხალხში და ვიმალავენ ტრებს ხვალი არადროს იქნება თუ აქ არ ხარ ხელს უკიდია ქაღალს და ფულის უნიმცემ პოლიტიკა მემძვის და დამიჯერე გემძვის შეკეთავენ ხალხში და ვიმალავენ ტრებს ხვალი არადროს იქნება თუ აქ არ ხარ ხელს აკესი და ბიჭები და პარტი ქუჩებს იქონებს Prostitucia su su male valuta cada servenucia santiteus alcanza exagis da gonia corpusia toma toma
meni rezolucijas Abis porvat každý chyla Tak meso studijas Tak mi tjerne Tu kim jazde esekucijas Abis drama smuła chcijas Meni rezolucijas Kimnikis na dom Policjana slez morali Dater si rom gadate Hez gledane na lit morali Zana mika nikit hevit Mana mokro strauba Sipat lisi smertolita A mażija slauba A kiste bizwi sikari Misno debi Velo debi Ekropasia smare pesek Bez patriote bi Nila stoci smagi Vrat kwek Ana inter skonde bi Ta inno mali trauba I medim holo svode bi A mi to magazi Kwirte skuša Sam sielo debi Ta bi cirtur Jaka satana Sipat Są szorde bi Nuszek trzeba da A na chosinę sam zaryło Nocek jest tu brawia Ciebie gulić się w tebi Stop proko kibi A na bohe buli to zrebi Da rokorice wijam Kusina kala po tebi Zupłe se tak trzeba Tam się nie bimam co tebi Rewizory tak mi da I lita mario debi Kwela samo trawem sa Gandhi nebis mania Kimi lita szim szili A bora mu satania Kesa celo debi Jak za prezidentu a Co tak hanszy prezydenty, to mi zaraz poszły nie